საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ქუთაისში არასამთავრობო სექტორისა და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრა კითხვა პასუხის რეჟიმში პარლამენტარ ირმა ინაშვილის მოდერატორობით ჩატარდა. ძირითადად საუბარი კონსტიტუციას მისი შეცვლის მიზეზით ჩატარებულ არჩევნებსა და კონსტიტუციის ფუნდამენტალურ გადასინჯვას შეეხო. პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ საკონსტიტუციო კომისია ჩაკეტილია, რადგან საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის შესახებ თავად კომისიის წევრებმაც არაფერი იციან, რაც მარგველაშვილის განცხადებით ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებაზე ცუდად აისახება. მთავარი მიზანი, რომ კონსტიტუციის ფუნდამენტური დოკუმენტის გადაწერა არ მოხდება ხალხის ჩართვის გარეშე, ხალხის ზურგს უკან, ჩემი აზრით ეს მიღწეულია. საზოგადოება დაინტერესებულია, საზოგადოება ჩართულია და საზოგადოება პრინციპულად აყალიბებს თავის შეხედულებებს სხვადასხვა საკითხებზე. დღის წესრიგში დადგა საკონსტიტუციო უმრავლესობის ფენომენი, დღეს დაიწყო კონსტიტუციის ფუნდამენტური გადასინჯვა. ამ ფუნდამენტური გადასინჯვის პროცესში მე მიმაჩნია, რომ უნდა იყოს მაქსიმალური კონსენსუსი. ეს არის საფრთხეც და ეს არის შესაძლებლობაც. ეს არის ის საფრთხე, რომელიც ყველა ეტაპზე სხვადასხვა ტიპის ხელისუფლებებისთვის იყო საფრთხე. და როდესაც ხდებოდა ხოლმე კონსტიტუციის ცვლილება, პრობლემური ხდებოდა ეს იმ ჯგუფისთვის, რომელიც ამას კონსულტაციების გარეშე ატარებდა. მაგრამ ამავე დროს ეს არის შესაძლებლობა, იმიტომ ეს არის შესაძლებლობა ჩვენ ბევრად უფრო მეტად გავაერთიანოთ საზოგადოება და ერთიან პოლიტიკურ დღესასწაულზე შევთანხმდეთ. შეხვედრაზე ქუთაისელთა უმრავლესობას, როგორც არასამთავრობო, ისე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს ერთი შეკითხვა ჰქონდათ: დარჩება თუ არა პარლამენტი ქუთაისში? რომ ერთადერთი შანსი, ხელშესახები პერსპექტივა, მომავალი, რაც აქვს ამ ქალაქს იმ პირობებში და იმ კონიუნქტურის განთვალისწინებით, რაც არის დღეს შექმნილი ქვეყანაში, არის სწორედ მისი საპარლამენტო სტატუსი. ქუთაისისთვის არ არის მარტო მნიშვნელოვანი ეს გადაწყვეტილება, მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოსათვის. იქედან გამომდინარე, რომ ქუთაისის ბედი და იღბალი არ ამგონია უნიშნელო იყოს საქართველოსთვის და თბილისისთვის არის მნიშვნელოვანი, რომელიც იმდენად გაჯერებულია დღეს, თუ კი გაანთურთავს დედაქალაქს, ფიქრობ, მისი ეკონომიკისთვის იქნება მნიშვნელოვანი. საქართველოს პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის აზრით, ქუთაისელებს დეტალურად უნდა კითხონ, რატომ უნდათ პარლამენტი ქუთაისში. ეს არის ეკონომიკური საკითხის, ემოციის თუ მართლა პოლიტიკური ცხოვრების შემადგენელი ნაწილი. ნებისმიერ შემთხვევაში, მისი აზრით, გამოსავალი არის მხოლოდ თავისუფლება და არავის არაფერი არ უნდა დავაძალოთ. აქედან გამომდინარე, რაიმე პოზიცია ამ მიმართულებით ქვეყნის პრეზიდენტს არ გააჩნია, თუმცა თვლის, რომ ქუთაისელების ხმა გასათვალისწინებელია. გონია, რომ უნდა ან თბილისელ დეპუტატებს კითხოთ, ან ქუთაისელ დეპუტატებს კითხოთ, მაგრამ მთლიანად საქართველოს დეპუტატებს, ჩემი აზრით, უნდა ვკითხოთ, სად ურჩევნიათ მუშაობა. ეს ადამიანები, ადამიანის თავისუფლებას თუ ვაფასებთ, უნდა დავაფასოთ ნებისმიერი ადამიანის თავისუფლება, მათ შორის სხვა პარტიის დეპუტატებისაც. შეიძლება ეს თქვენ არ მოგწონთ, მაგრამ მე ჩემთვის ძალიან მაღალი ღირებულება არის თავისუფლება. რაც შეეხება პარლამენტის ფუნქციას, თქვენ ამბობთ, რომ პერსპექტივა ქუთაისს არ აქვს. ჩემი აზრით, შეგიძლიათ ილაპარაკოთ ქუთაისის სხვა პერსპექტივებზე, მაგრამ როდესაც ადამიანს რაღაცას დააძალებ, უნდა იცოდე, რომ ეს ძალიან მძიმე გადაწყვეტილებაა. მე არ გეკამათებით, რომ ქუთაისისთვის შეიძლება კარგია პარლამენტი, შეიძლება რამე სხვა იყოს უკეთესი, მაგრამ სანამ ადამიანს დააძალებ, რაღაცა უნდა კითხო.